საქართველოსა და უკრაინას შორის დიპლომატიური ურთიერთობის 20 წლისთანავად დაკავშირებით ხელნაკეთი თოჯინების გამოფენა გაიხსნა. საქართველოს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის საგამოფენო დარბაზში, როგორც ქართველი, ასევე უკრაინელი მეთოჯინის ნამუშევრები გამოიფინა. ოსტატების ჯადოსნური სამყარო. ასეთი სახელწოდებისაა ხელნაკეთი თოჯინების გამოფენა, რომელზეც უკრაინელი და ქართველი მეთოჯინების ნამუშევრებია წარმოდგენილი. ხან ძალიან საინტერესო თოჯინები წარმოდგენილი, განსხვავებული ხედვაა, მაგრამ რაღაც ერთნაირი ესე ვთქვათ ეროვნული შტრიხები, რა თქმა უნდა, არსებობს როგორც ქართველებში, ასევე უკრაინელებში. ჩვენ გადაწყვეტეთ საქართველოსა და უკრაინას შორის დიპლომატიური ურთიერთობების დამყარების 20 წლისთავი აღგვენიშნა. მოვაწყოთ თოჯინების ზეიმი, ოსტატების ჯადოსნური სამყარო. უკრაინიდან ჩვენ 200-მდე ნამუშევარი ჩამოვიტანეთ. გამოფენაზე სხვადასხვა მასალით დამზადებული თოჯინებია გამოფენილი. თიხა, ცვილი, ფაიფური, მარიონეტები. ქეთიძიძიგურმა ფიროსმანის ნახატების პერსონაჟები თიხისგან გააცოცხლა. ფიროსმანი ძალიან მიყვარს, განსაკუთრებით თვლი რომ წარმოუდგენელი მხატვარია. ვერაფერს ვერ შეძენ მეც, ვიდრე თვითონ გეუბნება, მაგრამ ოდნავ ვეცადე, რომ რაღაცა ფიროსმანი, აი ესეც ფიროსმანია, ესეც ფიროსმანია. საქართველოში უძველესი დროიდან თოჯინებს სხვადასხვა წესჩვეულებისას იყენებდნენ. ასეთი ტრადიცია უკრაინელებისთვის უცხოა, თუმცა თოჯინის დამზადებას უკრაინაშიც დიდი ხნის ისტორია აქვს. которая называется магодза. ეს არის მაგოძა. მაგოძას უკრაინაში პოდოლსკის რაიონში თოჯინებს ეძახიან, საიდანაც დედაჩემია. 20 წელს დედაჩემი მაგოძათი თამაშობდა. მეტი სახელწოდება ავიღე და შევქმენი უკრაინულ ნაციონალურ ტანსაცმელში გამოწყობილი თოჯინები. უკრაინელი ოსტატები ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრში მასტერკლასებს გამართავენ. დასწრება ყველამ სურვილს 7 მაისამდე შეეძლება. ქართული თოჯინების გამოფენა კი 3 ივნისამდე გაგრძელდება.